წუთია დავტოვეთ ხდომათა დარბაზი, გამოცხადებული არის გადაწყვეტილება. ნონა ქურდოვანიძეს ვხედავ ახლა მე, რომელმაც ეს წუთია დატოვოს ხდომათა დარბაზი. ნონა, მოკლედ არ დაკმაყოფილდა არაფერი და გაუქმდა თეთრიწყაროს გადაწყვეტილება. გვითხარით, შეაჯამეთ ეს 22 საათი. დაკმაყოფილდა ცესკოს საჩივი და ამით გაუქმდა თეთრიწყაროს უპრეცედენტოდ მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება ამ საქმეზე. ეს პრინციპში ჩვენთვის საერთოდ არ იყო მოულოდნელი. ჩვენ ამ გადაწყვეტილებას ველოდით, განსაკუთრებით მას მერე, როდესაც დავინახეთ, რომ სასამართლო ცდილობდა ყველა საქმე ერთად გაერთიანებინა და არ ყოფილიყო რაიმე განსხვავებული აზრი ამ საქმეში. ეს იგრძნობოდა გუშინ, ეს იგრძნობოდა იმ განხილვით, იმ სტანდარტით, როგორც სასამართლომ ეს განიხილა. ეს რა თქმა უნდა იყო კოორდინაციაში, მათ შორის ქუთაისის სააპელაციო სასამართლოსთან. სასამართლო სისტემა გადაწყვიტა, რომ არ განმეორებულიყო რაიმე განსხვავებული მოსაზრება სასამართლოდან ამ საკითხთან დაკავშირებით. ჩვენ ამას ველოდით, თუმცა ეს არ ცვლის იმას, რომ საქართველოს მოქალაქეების ხმის ფარულობის პრინციპი დაირღვა. არჩევნებზე ხმის ფარულობის პრინციპი არ იყო დაცული. ეს იყო ცენტრალური საარჩევნო კომისიის პასუხისმგებლობა, რომელიც მან ვერ იტვირთა და ეს არის ფაქტი. ამ მიუხედავად იმისა, რა გადაწყვეტილება მიიღო სასამართლომ, საქართველოს მოსახლეობის დიდმა ნაწილმა, 2 მილიონმა ადამიანმა, ვინც პირადი გამოცდილებით იცის, რომ მისი ხმა არ იყო ფარული, ის დარწმუნებულია, რომ სასამართლომ დღეს ჩვენი საჩივარი კი არ დააკმაყოფილა. სასამართლომ უბრალოდ უარი თქვა მართსაჯულების განხორციელებას. ეს არის ის, რაც გუშინ და დღეს აქ ხდებოდა. ნონა, ჯამში 25-26 უკაც რაღაც საქმე იყო, ერთ საქმედ გაერთიანებული და 5 წუთით არ დარჭირდათ მოსამართლეებს გამოცხადებისთვის. განმარტებებს ითხოვდით ჩვენს ხმათა დარბაზში. საერთოდ განმარტება, რატომ იიღეს ეს გადაწყვეტილება, რა თქმა უნდა არ გაუკეთებიათ. ესეც არ იყო მოულოდნელი, იმიტომ რომ მათ რა უნდა განმარტონ, იმაზე, რომ ბიულეტენების უკან არ რჩებოდა კვალი, რომ ადამიანებს არ შეეძლოთ ფარულად მიეცათ ხმა. ეს არის უბრალოდ ფაქტები, ამას ვერ გაექცევა სასამართლო, მიუხედავად იმისა, მათ ეს რას დაწერენ იმ გადაწყვეტილებაში. ჩვენ დავამტკიცეთ ის, რომ ხმის ფარულობა ამ არჩევნებზე არ იყო დაცული და ეს არის უბრალოდ დადასტურებული გარემოებები, რომელშიც დარწმუნებულია საქართველოს მოსახლეობის დიდი ნაწილი. მადლობა დიდი. უსმენდით ნონა ქურდოვანიძეს, ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის ხელმძღვანელს, რომელმაც ბოლო 24 საათი შეიძლება ითქვას გაატარა თბილისის სააპელაციო სასამართლოში აქედან 22 საათიან სხდომაზე მთელი ღამის განმავლობაში და გადაწყვეტილება არის ასეთი, დამკვირვებლების არც ერთი მოთხოვნა დაკმაყოფილებული არ არის. პოზიცია გაზიარებულია სასამართლოს მხრიდან ცენტრალური საარჩევნო ადმინისტრაციის ყველა საქმის შემთხვევაში და მათ შორის თეთრიწყაროს რაიონული სასამართლოს გადაწყვეტილება პირველი ინსტანცია ის გადაწყვეტილება არის გაუქმებული, რაც ნიშნავს იმას, რომ მოსამართლე ხუჭუას გადაწყვეტილებით 30 უბნის შედეგის გაუქმებასთან დაკავშირებით, აი ეს გადაწყვეტილებაც არის გაბათლებული სააპელაციო სასამართლოს მხრიდან. ეს არის ბოლო ინსტანცია საარჩევნო დავებისთვის. დასრულებული არის თბილისის სააპელაციო სასამართლოში სხდომა. ასეთია შედეგი, რომელიც აი ამ მრავალ საათიანი სხდომის შემდეგ მიიღო მოსამართლეთა კოლეგიამ დავით ახალბედაშვილის ხელმძღვანელობით და ასევე ამ კოლეგიაში საზოგადოების სუკაცნობელია, რომ ერთ-ერთი ყველაზე გავლენიანი მოსამართლე დიმიტრი გურტიშვილიც იყო.